გამარჯობა მომავალკივის ეთერშია თავისუფლების მოედანი, მე ნანა ინჯგიავარ. დღეიდან თავისუფლების მოედანი იწყებს ცალკეული პოლიტიკური პარტიების და დეპუტატობის კანდიდატების წარდგენას. ამ ღალატობ ჩემს მთავარ მიზანს, რომ ეთერი დავუთმო ახალგაზრდა პოლიტიკოსებს, რომლებიც რეალურად შექმნიან ჩვენი ქვეყნის უკეთეს მომავალს. მე საჯაროდ ვიწვევ ნებისმიერი პარტიის ახალ სახეს, რომელიც შესაძლოა ოქტომბრიდან პარლამენტის წევრი გახდეს. დარწმუნებული ვარ, საინტერესო იქნება თქვენთვის გაიცნოთ ახალგაზრდა პოლიტიკოსები, რომლებმაც უნდა შექმნან ჩვენი ქვეყნის მომავალი. სწორედ ამიტომ დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარია ბექა პეტრიაშვილი, რომელიც საარჩევნო ბლოკი ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობიდან არის წარდგენილი დიდუბის მე-15 საარჩევნო ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატად. ამავე დროს ის არის ახალგაზრდული ორგანიზაციის ხელმძღვანელი. სანამ სტუმართან გადავალ კითხვით, ნახოთ პარტიის ლიდერის ქალბატონი ნინო ბურჯანაძის მიერ ბექა პეტრიაშვილის დიდუბის მე-15 საარჩევნო ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატად წარდგენის ამსახველი სიუჟეტი. დიდუბის მე-15 საარჩევნო ოლქი ჩვენი პარტიის და ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატებს შორის ყველაზე ახალგაზრდა მაჟორიტარი, რომელმაც სამწუხაროდ ძალიან ბევრი რამ მოასწრო ცხოვრებაში, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ახალგაზრდაა. ის იყო ყველაზე ახალგაზრდა პოლიტპატიმარი მთელს ევროპულ სივრცეში. ის 17 წლის ასაკში დააპატიმრეს იმის გამო, რომ ებრძოდა რეჟიმს. 17 წლის ასაკში ძალიან ღირსეულად გაიარა ის დიდი ტვირთი, რომელსაც პატიმრობა ქვია, და ღირსეულ კაცად გამოვიდა საპატიმროდანაც. მე მჯერა, რომ ასეთი ახალგაზრდები და ასეთი ადამიანები საქართველოს ძალიან სერიოზულ სამსახურს გაუწევენ. ჩვენ დაგიბრუნდით ეთერში, შეგახსენებთ, რომ მომავალი ტივის ეთერშია თავისუფლების მოედანი ნანა ინჯგიასთან ერთად. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბექა პეტრიაშვილი, რომელიც საარჩევნო ბლოკი ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობიდან არის წარდგენილი დიდუბის მაჟორიტარობის კანდიდატად. მოგესალმებით ბექა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დღეს ხარ ჩემი გადაცემის სტუმარი. როგორც უკვე აღნიშნე, სწორედ ახალ სახეებს ვუთმობ ჩვენ ეთერს და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ პოლიტიკაში ახალი სახეები ჩდებიან. ერთ-ერთი მაგალითი ხარშენ და თბილისის დიდუბის რაიონის მოსახლეობას მაინტერესებს კონკრეტულად რა სპირდები და რა იქნება შენი ძირითადი მთავარი მესიჯები ამ მოსახლეობის მიმართ? მოგესალმებით, მივესალმებით დემოკრატებს, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში კენს ვიყრით დიდუბის მე-15 ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატად. დიდუბის მოსახლეობას რა სპირდებით? აქვე სანამ მოსახლეობას რა სპირდებით, მცირე განმარტებას გავაკეთებ, რომ მაჟორიტარი და პროპორციული სიით გასული პარლამენტის წევრების უფლებამოვალეობები ოდნავ განსხვავდება ერთმანეთისგან. მაჟორიტარს ბევრად უფრო მეტი პასუხისმგებლობა აკისრია იმ ოლქის მიმართ, რომელმა ოლქმაც მას ნდობა გამოუცხადა. შესაბამისად, მხოლოდ საკანონმდებლო ცვლილებებზე და საკანონმდებლო მოქმედებებზე არ უნდა იყოს გადასული და მას ასევე აკისრია სხვა მოვალეობები. ის უნდა იყოს თითოეული იმ ადამიანის უფლების დამცველი, რომელიც წარმოადგენს მის ამორჩევას. მე ჩემ ამორჩევას დიდუბის მე-15 ოლქს პირდები, რომ მე ვიქნებ მათი ხმა პარლამენტში, მე მათ ნებისმიერ უფლების დარღვევაზე ვიბრძოლებ ბოლომდე. მე ვინც პირადად მიცნობს და კარგად იცის, ეს დარწმუნებული ვარ, რომ არასდროს არ ვეგუები უსამართლობას. უსამართლობის დაუძინებელი მტერი ვარ, ასე უხეშად რა ვთქვათ. და მე ვპირდები ჩვენს ამორჩევლს, გარდა იმ საგანმანათლებლო სოციალური და ასე შემდეგ პროექტებისა, რომელიც ჩვენ პარტიის პროგრამაში გვაქვს და რომელზეც პირადად მეც ბევრი მიმუშავია დიდუბის ამორჩევლთან ერთად, ჩვენ ვპირდებით, რომ ვიქნებით მათი პრობლემების მომგვარებელი და მათი პრობლემების ასე ვთქვათ გამახმაურებელი პარლამენტში. არ ნებისმიერი მოქალაქე, სამწუხაროდ ეს მაჟორიტარობა ისეთი ცუდ ტენდენციად შემოვიდა ჩვენ ქვეყანაში, რომ გამოუცხადებს ადამიანთა ჯგუფი, ნუ ამ შემთხვევაში საარჩევნო ოლქი ნდობას, რომელიმე მაჟორიტარს, და შემდეგ ეს მაჟორიტარი 4 წელი ქრება იმ უბნიდან. და რეალურად ის პრობლემები, რომელიც აწუხებს კონკრეტულ უბანს, არ არის მიტანილი სათანადოდ და არ არის მაგდონის მოგვარებით. თავი დავალებოთ, ის პრობლემები არის ის, რომელიც უბანს აწუხებს. ანუ მარტო მიტანაზე არა, თვითონ არის ის პრობლემები, რომელიც უბანს აწუხებს. მაგალითად, დიდუბეში როცა იყრის კენჭს სიტყვაზე ვიძახი, არა აქვს მნიშვნელობა, რომელიც ხოლმე დანიდან იქნება, მთაწმინდიდან თუ ვაკიდან, ამას მნიშვნელობა არ აქვს. იმან არის ის პრობლემები რეალურად, რომელიც დიდუბეს აწუხებს. მე პირადად დაბადებული ვარ დიდუბეში, გაზრდილი ვარ დიდუბეში და ყველა ის პრობლემა, რომელიც აწუხებს ჩვენ ამორჩევლს, მაწუხებს მეც, იმიტომ რომ იქ ვცხოვრობ და ის პრობლემები, რაც მათთვისაა გადასაწყვეტი, ჩემთვისაც მოსაგვარებელია.
ტრაგედია. ამას თვლი რომ როგორც მაჟორიტარობის პრინციპი არის რომ ცალკე ოქებად იყოფა, მაშინ ამ პრინციპით ამ პრინციპიდან გამომდინარე იმ ოლქის მაცხოვრებელი უნდა იყოს მაჟორიტარობის კანდიდატი. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს მაჟორიტარობის პრინციპი აზრს კარგავს უკვე. სამწუხაროდ ჩვენ და ლოგიკასაც მოკლებულია შესაბამისად, რადგან შეუძლებელია ეს პრობლემები რაც კონკრეტულ უბანშია ზუსტად იყოს მიტანილი კანდიდატები თუ ისი არ ცხოვრობს და კარგად ქონდეს ეს ყველაფერი გააზრებული. ბექა ძალიან სწორად აღნიშნე ის, რომ მნიშვნელოვანია ცხოვრობდეს მაჟორიტარობის კანდიდატი და კარგად იცოდეს ის პრობლემები და შეინიშნება ეს ტენდენცია, რომ სამწუხაროდ მაჟორიტარობის კანდიდატები 4 წლის შემდეგ ხრებიან და საერთოდ არ აქცევენ ყურადღებას კონკრეტულ უბნებს, სადაც არიან ისინი წარმოდგენილი. მე ინტერესებს შენი არჩევის შემთხვევაში რა იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული პირველი გადასაჭრელი პრობლემა ამოცანა შენი პოზიცია როგორია? ჩემი პოზიცია ასეთია, პირველი გადასაჭრელი პრობლემა და ამოცანა პირველ რიგში მარტო ჩვენთვის არა, ანუ ზოგადად მაჟორიტარი მხოლოდ თავის ოლქზე ორიენტირებული არ უნდა იყოს, მაჟორიტარი ასევე არის მთელი საქართველოს მიერ არჩეული პარლამენტის წევრი, მას მხოლოდ თავის ოლქზე არ აკისრია პასუხისგებლობა. თლიანი საქართველოს პრობლემა დღესდღეობით ერთ-ერთ მთავარ პრობლემად რაც არის, ერთ-ერთ მთავარ პრობლემა არის ნაციონალური მოძრაობა, ისევ არის პარლამენტში, ისევ არის წარმოდგენილი მრავალი სახით, მრავალი ადამიანით პარლამენტში და ეს პრობლემა არჩევნებზე მე დიდი იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ამ პრობლემას ამორჩეველი თვითონ მოაგვარებს, როდესაც საარჩევნო ხურთან მოხდება და უკვე მოუწევს რომელიმე კონკრეტული პარტიის მიმართან კანდიდატის მიმართ ხმის მიცემა, ამ პრობლემას ამორჩეველი დარწმუნებული ვარ თვითონ მოაგვარებს, მაგრამ ამას ჭირდება ასევე რაღაც ბერკეტები საკანონმდებლო დონეზე, როდესაც ყველამ ვიცი და ეს მე მგონი არავისთვის არაა საიდუმლო, რომ მილიონობით და მილიარდობით თანხა არის გახარჯული ბიუჯეტიდან და გატანილი ქვეყნიდან. ჩვენ საარჩევნო პროგრამასაც თუ გაეცნობით, ნათლად ნახავთ, რომ კარგად არის ასახული, რომ ჩვენი ერთ-ერთი დაპირება საარჩევნო პროგრამაში არის ის, რომ აქედან გადა ქვეყნიდან, ჩვენი ქვეყნიდან, ჩვენი პირადად ჩემი, თქვენი და ჩვენი მეგობრების თანხები, რომელსაც ჩვენ ბიუჯეტში ვიხდით, თუნდა ჩვენი საშემოსავლო გადასახადიდან ელემენტარული გატანილია ქვეყნიდან და ხმარდება კერძო პირებს და კერძო პოლიტიკურ პარტიებს. ეს ძალიან ვიწროთ რომ წავიდეთ და ეს თანხები რეალურად გვეკუთვნის ჩვენ უნდა მოხმართეს ჩვენ და ჩვენ ქვეყანას. ესეც ერთ-ერთი მთავარი დაპირებაა, რომ ქვეყანაში უნდა დაბრუნდეს ეს თანხები და ამის მაგალითები არსებობს სხვადასხვა ქვეყნებში, ამის გაკეთება შეიძლება უბრალოდ ამისთვის საჭიროა პროფესიონალიზმი, რომელიც დამერწმუნდეს რომ ჩვენ გუნდს ძალიან სერიოზული პროფესიონალიზმი გააჩნია, თუნდაც ქალბატონ ნინოს სახით, რომელიც პირადად ჩემთვის იმედია სუბიექტური არა ვარ და სუბიექტურობაში არ ჩამიწვით, მაგრამ ნომერ პირველი პოლიტიკოსია საქართველოში, ჩვენ გულს აქვს ამის საშუალება, აქვს ამის რესურსი და აურჩეულზეა დანარჩენი დამოკიდებული. თუ გჭირდება ის, რომ როგორც ეს წინა 4 წელი გამოცადეთ, მოვიდა ქართული ოცნება, კი ბატონო რაღაცა გააკეთა ისეთი, რომ ქაჩქუჩაში გასვლის არ შეგვეშინია, ამორჩეულთან შეხვედრის არ გვეშინია და იმას არ ფიქრობთ ამორჩეული ჩვენ რო შეხვდება, შემდეგ გასული კრიმინალური პოლიცია დააკავებს იმას თუ საპატრულო პოლიცია, ამაზე არ ფიქრობ და არ ნერვიულობ და ეს პრობლემა მოხსნილია, მაგრამ მარტო ეს პრობლემა არაა და მარტო ამ პრობლემის გულისთვის არ ავირჩიეთ ჩვენ ქართული ოცნება. ჩვენ გვჭირდებოდა სხვა ბევრი რამე, თუნდაც ის თანხები რომელიც გასულია ქვეყნიდან, ამაზე მუშაობაც არ დაწყებულა და მხოლოდ თანხებზე არა, რომელიმე პარტიის დაპირებაში თუ გინახიათ ან თუ გაგიგიათ, რომ რომელიმე პარტია თავის დაპირებებში აკეთებს აქცენტებს ტერიტორიული თრიალობის აღდგენაზე, ამიტომაც რუსების ჯარების გაყვანას საქართველოს. და ამ თემას აუცილებლად შევეხებით, უბლოკო სტატუსს გულისხმობ, თქვენი პარტია სხვა პარტიებისგან სწორედ იმით განსხვავდება, რომ გაქვთ აბსოლუტურად განსხვავებული პოზიცია საგარეო კურსთან დაკავშირებით და თქვენ სხვა პარტიებისგან განსხვავებით თქვენ სამომჩეველს პირდებით იმას, რომ რუსეთის ჯარს გაიყვანთ და ტერიტორიულ მთლიანობას რეალურად საქართველოს მოსახლეობას პირდებით, მაგრამ ეცეც როგორც კი გაისმა ეს პოზიცია თქვენი პარტიის მხრიდან, იქვე წამოვიდა სკეპტიკური დამოკიდებულება, რომ ეს ყველაფერი შეუძლებელია იყოს რეალური. რადგან მივედით ამ თემამდე, მოდით მაყურებელს განვმარტოთ ცლად, რატომ შეიძლება ამ ყველაფერზე დაყრდნობა და რამდენად არის ეს ყველაფერი რეალური არგუმენტებით რომ აუხსნათ, იმიტომ რომ რეალური პოზიცია არის ძალიან საინტერესო, მაგრამ რამდენად რეალურია სკეპტიკური დამოკიდებულება საზოგადოების მხრიდან არის? კი ბატონო, მოდით ძალიან მოკლე ფრაზით გეტყვით, ყველაფერი გენიალური მარტივია. მე არ ვიძახი, რომ ბლოკო სტატუსის გამოცხადება არის მარტივი, მაგრამ როდესაც ხედავ, რომ ამ რაღაცა გარკვეული ნაბიჯები შეიძლება ეს პროგრამის მოგვარება, იმაში ნუეცებთ, რომ კიდევ სხვა რაღაცა პრობლემა გამომნახოთ, რომ ამით რას დავაზიანებთ. როდესაც ჩანს, რომ ამით არაფერი არ ზიანდება, მოდით მივენდოთ მაშინ იმას, რომ ეს გადაწყვეტილება არის რეალურად ჩვენი ერთადერთი გარდაჩენის საშუალება.
ვინაიდან უბლოკო სტატუსი, რაზეც ჩვენ ხელმოწერების შეგროვება დავიწყეთ გუშინ გამოაცხადა, სხვადასხვა საქმე უნდა აღნიშნო, რომ პარლამენტის კომიტეტს, რომელსაც უნდა მოეცა ჩვენთვის ბლანკები, ოფიციალური ბლანკები, რომლებსაც ხელმოწერები უნდა შეგვეკროვებინა, სამჯერ გადადეს ქორომის არარსებობის გამო. Убралот რომ არ მოეცა ჩვენც და ეს არის რა თქმა უნდა საგარეო ქვეყნის გარედან დავალებული რომ ჩვენ არ დავაწყოთ ხელმოწერების შეგროვება და ამერცმა 200,000 ხელმოწერა შესატანი უბლოკო სტატუსი როგორც ინიციატივა წარსდგეს პარლამენტის წინაშე და 200,000-ზე ბევრად მეტი ადამიანი არის ამით დაინტერესებული და ბევრად მეტ ადამიანს უნდა ამაზე ხელის მოწერა და ამას ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ მაინც დაგვეწყო ხელმოწერების შეგროვება და ამას ნათლად ნახავს აღმოჩენილი 8 ოქტომბერსაც უკვე პარლამენტში როდესაც წარდგება ჩვენი პარტია და ამ ხელმოწერებს ყველა ვარიანტში წარადგენს არ ეგონოს არც ქართულოცნებას არც ნაციონალურ მოძრაობას არც სხვა პარტიებს ვინაიდან პარტიების აბსოლუტური უმრავლესობა ებრძვის ჩვენს ამ ინიციატივას უბლოკო სტატუსთან დაკავშირებით იმიტომ რომ გაჩნდა შიში შიში რისი გაჩნდა მე ვერ გეტყვით მაგრამ ალბათ არის თუ არა ეს ძალა შეგნებული ვეკარ რა თქმა უნდა შეგმებული ეს და ალბათ ევროპელი პატრონების და ამერიკელი პატრონებისგანაც არა რაღაცა დავალება გაკეთებული იმის მიხედვით რომ ჩვენ არ უნდა გვჭირდება უბლოკო სტატუსი. უბლოკო სტატუსი ჯერ რას მოიაზრებს უბლოკო სტატუსი აქაც ყოთ უბლოკო სტატუსი მოიაზრებს იმას რომ საქართველო რა თქმა უნდა გაერთიანებული საქართველო რომელიც არის 91 წლის საზღვრებში მყოფი საქართველო ყოფა საქართველო უნდა გამოაცხადოს უბლოკო სტატუსი რაც თავის თავში მოიაზრებს უარს ყველა სამხედრო გაერთიანებაზე როგორიცა ნატო, დეკაბე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ არ ვიღებთ არც ერთ სამხედრო გაერთიანებაში ჩვენს ქვეყანას, ანუ არ გვინდა ჩვენ ქვეყანა გაერთიანდეს არც ერთ სამხედრო გაერთიანებაში. აქვე უნდა აღნიშნოთ ის რომ ეს არ გამორიცხავს თანამშრომლობას არც ერთ სხვა ქვეყანას, თუნდაც ნატოსთან სტრატეგიულ თანამშრომლობას. რომელთანაც ანუ ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ მოიაზრება სამხედრო გაერთიანებები და მხოლოდ და მხოლოდ წევრობა, არა სტრატეგიული თანამშრომლობა. აქ სტრატეგიული თანამშრომლობა სავსებით დასაშვებია, აქ არაფერი საპრობლემო არა, თუნდაც ევროკავშირთან სტრატეგიული ურთიერთობა და ევროკავშირისკენ წევრობის სწრაფვა. ეს უბლოკო სტატუსი ამას არანაირად ხელს არ უშლის. ქალბატონო, ჩვენი პარტიის ლიდერი ჩასული იყო სხვათაშორის, მეგონი საჯარო ეს ინფორმაცია ბევრმა ნახა უკვე, ჩასული იყო და შეხვდა რუსეთის დუმის პარლამენტის თავმჯდომარეს რომ და განაცხადეს რომ სერიოზული დაინტერესება ჩვენი უბლოკო სტატუსის მიმართ და შეიძლება სერიოზული მოლაპარაკების წარმოება ამასთან დაკავშირებით და მე მგონი ერთხელ და სამუდამოდ ჩვენ ქართველებმა ახალგაზრდებმა ჩვენზე უფროს მათაობა უნდა შევიდნოთ რომ ჩვენ ომით პრობლემას ვერ მოვაგვარებთ რუსეთთან ეს გზა გამორიცხულია და პრობლემის მოგვარების როდესაც ტერიტორიული პრობლემები გვაქვს არის მხოლოდ ორი გზა ომი ან მოლაპარაკება ომი ჩვენთვის არის დამღუპველი ვინაიდან და არარეალურია რა თქმა უნდა არარეალური და რუსეთს ჯარით ვერ შევაშინოთ ერთნაირად ეს მე მგონი ფაქტია და როდესაც გვაქვს ესეთი შანსი რომ მოლაპარაკებაზე დაუშვდეთ და განვახორციელოთ ეს კავპროექტი მოდი თუ ქართულოცნებას იმის შნო არ გააჩნია რომ დაждდეს ამ მოლაპარაკებებზე მოლაპარაკებები აწარმოოს მაშინ დაუთმოს ასპარეზი იმას ვისაც გააჩნია ამის საშუალება და ამის რესურსი რა გასაგებია ბექა ჩვენ სხვა მნიშვნელოვან თემებთან დაკავშირებით საუბარს რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ ბრუნდით კვლავ ეთერში შეგახსენებთ რომ მომავალი წლის ეთერში თავისუფლების მოედანი ნანაინჯგიასთან ერთად დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი არის საარჩევნო ბლოკი ნინო ბურჯანიძე დემოკრატიული მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი დიდუბის საარჩევნო ოლქში ბექა პეტრიაშვილი ჩვენ უკვე ვისაუბრეთ უბლოკო სტატუსზე ბექამ ცვლად განმარტა რას მოიცავდა უბლოკო სტატუსი რამდენად რეალური იყო იგი ახლა კი გადავიდეთ სხვა თემებზე ბექა რეალურად შენი არჩევის შემთხვევაში იქნები წარმომადგენელი არა მხოლოდ დიდუბის საარჩევნო ოლქში, არამედ ახალგაზრდების ინტერესების დამცველი და მოდით შევეხოთ ისეთ მნიშვნელოვან თემებს, რომელიც ეხება ახალგაზრდებს. რეალურად ეს არის დასაქმება, სტატუსშეჩერებული სტუდენტები, განათლება. საინტერესოა, როგორია შენი პოზიცია ამ თემებთან დაკავშირებით. მოდით დავიწყოთ სტატუსშეჩერებულ სტუდენტებზე საუბარი. რეალურად 40,000-ზე მეტი სტატუსშეჩერებული სტუდენტია ნამდვილად საგანგაშორიცხვია და თან ანალიტიკოსების აზრით 20%-ამდე გაიზრდება
სტატუსში შეჩერებულ სტუდენტთა რაოდენობა. მე მაინტერესებს როგორია თქვენი პოზიცია ამ თემასთან დაკავშირებით და იქნება თუ არა პრიორიტეტული ეს საკითხი თქვენი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში. რა თქმა უნდა პრიორიტეტული იქნება ყველა ეს საკითხი, რომელიც ახალგაზრდობას ეხება. პირველ რიგში აქ უნდა აღნიშნო, სანამ დავიწყებ სტატუსში შეჩერებულ სტუდენტებს საუბარს, რომ ჩვენს პარტიაში ყოველთვის დიდი ყურადღება ექცეოდა ახალგაზრდებს და მაქსიმალურად გვერდში გვედგა ყველა პარტიის ლიდერი, ვისაც რითი შეეძლო. ყველანაირად თუნდაც ტრენინგები იქნებოდა, სალექციო კურსები თუ ასე შემდეგ, ყველანაირად მაქსიმალურად ცდილობდნენ, რომ გვერდში დაგვდგომოდნენ. რაც შეეხება სტუდენტებს, სტატუსში შეჩერებულ სტუდენტებს და განათლების პროგრამას, რომელიც ყველა ჩვენს ქვეყანაში რეალურად დგას. პირველ რიგში, განათლებაში ჩადებული ინვესტიცია არის ყველაზე კარგი ინვესტიცია. ამაზე მე მგონი ყველანი თანხდებით და განვითარებულმა ქვეყნებმა ეს დაამტკიცეს უკვე, რომ ვინც განათლებაში ჩადებული, ყველაზე მეტად მოგებული დარჩა ის. რაც შეეხება ჩვენ სტუდენტებს, რომლებიც არიან სტატუსში შეჩერებულები, ბევრს აქვს ეს პრობლემა გეთანხმებით, ძალიან ბევრს. ჩვენ პროგრამაში ნათლად არის ასახული, როგორ შეიძლება ამ პრობლემების გადაჭრა. პირველი, სტატუსში შეჩერებული სტუდენტები ჯერ ზოგადად განათლება, უმაღლესი განათლება ჩვენი პროგრამის მიხედვით ქვეყანაში იქნება უფასო. და არა კონკრეტული ფაკულტეტები, როგორი უმაღლესი განათლება. უმაღლესი განათლება ქვეყანაში უნდა იყოს უფასო. რაც შეეხება სტატუსში შეჩერებულ სტუდენტებს, სტატუსში შეჩერებულ სტუდენტებს ეძლევათ ესეთი საშუალება, ნუ ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ ავიღებთ პასუხისგებლობას იმაზე, რას გააკეთებს ქართული ოცნება, ნაციონალურ მოძრაობას არ ვახსენებ, ისინი რომ არაფერს არ აკეთებენ, ეს უკვე ყველამ კარგად ვიცით. ჩვენი არჩევის შემთხვევაში სტატუსში შეჩერებული სტუდენტები ამარებენ გარკვეულ გამოცდას, რის შედეგადაც მათ შეუძლიათ აღდგნენ იმ კურსზე, რომელზეც მათ სტატუსი შეუჩერდათ, რომელთა უმრავლესობაც რა თქმა უნდა თანხის გადაუხდელობის გამო მიჩნდებოდა სტატუსი და შეუძლიათ ისარგებლონ ჩვეულებრივი საგრანტო სისტემით, როგორც ნებისმიერმა იმ ახალგაზრდამ, რომელიც პირველად აბარებს გამოცდებს. ასე რომ ჩვენ არ დავყოთ იმ სტუდენტებს, როგორც სტატუსში შეჩერებული ან ახლა ჩაბარებული. ყველა სტუდენტი ერთია, ყველა საქართველოს მომავალია და ყველა უნდა ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ ქვეყანას კარგი მომავალი ქონდეს. კარგი მომავალი შესაძლებელია მხოლოდ განათლებული ახალგაზრდობის ხელში. ახსენე რომ უნდა ჩააბარონ გამოცდა გვიყურებენ სტუდენტები და ალბათ დაინტერესებს უფრო დეტალურად რას მოიაზრებს გამოცდის ჩაბარება, ეს იქნება უნარების თუ თავიდან ისევ ერთენერო. ეს უკვე ტექნიკური ხასიათის შეკითხვა, ამეთ თუ მკითხავთ რა გამოცდის ჩაბარება მოუწევს ეს ფაკულტეტების მიხედვით, რა საგნებია გავლილი და იმის მიხედვით, ეხა ეს არ არის გადამწყვეტი. ადამიანები, ვინც ჩვენ გვიყურებენ და ის ახალგაზრდები, ვინც გვიყურებენ და ვისაც სტატუსი აქვს შეჩერებული, დარწმუნებული ვარ ამ კითხოს, ეხა არ დამისვავენ, რას აგის გამოცდის ჩაბარება მოუწევთ, იშროვებენ, ისწავლიან, რა სახის გამოცდაც არ უნდა იყოს და ჩააბარებენ ამას. ჩვენ მივცემთ იმის შესაძლებლობას, რომ გააგრძელონ სწავლა და ეს გადასახადი დაუფინანსოს სახელმწიფო. კარგი, მაშინ გადავიდეთ შემდეგ თემაზე, რომელიც ეხება ასევე ახალგაზრდებს და რომელიც ასევე მწვავე პრობლემა არის, ეს არის ახალგაზრდების დასაქმება, რომელიც რეალურად საქართველოში დღესდღეობით საერთოდ არ გაგვაჩნია. გულისხმობ სტუდენტურ დასაქმებას, გულისხმობ იმ ადგილებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ახალგაზრდამ შეძლოს სწავლის თანხის გადახდა, შეძლოს თავისი სწავლის დაფინანსება, საყოფაცხოვრებო პირობების შექმნა და ასე შემდეგ. მაინტერესებს ამ მიმართულებით თქვენი პარტიის ხედვა როგორია? რა თქმა უნდა, ესეთ პრობლემა ახალგაზრდების დასაქმება, ზოგადად დასაქმებაზე როცა ვსაუბრობ და ამ პრობლემაზე როცა ვდგები, აქ მე არ ვფიქრობ, რომ უნდა გამოყოთ ახალგაზრდების ან სხვა თაობის წარმომადგენლების დასაქმება. ვინაიდან დასაქმება ქვეყანაში არის ტოტალური პრობლემა უკვე, აქ არა აქ მნიშვნელობა ახალგაზრდა არ მუშაობს თუ უფროს თაობის წარმომადგენელი. დასაქმება ზოგადად პრობლემატურია ჩვენს ქვეყანაში. ამ პრობლემის აღმოსაფხვრელად მხოლოდ რაღაც გარკვეული რეფორმების გატარება არა საკმარისი, რა თქმა უნდა, ეკონომიკის წინსვლა უპირველეს ყოვლისა ეს იქნება დასაქმების კარგი მასტიმულირებელი, მაგრამ აქვე ის უნდა აღნიშნოთ, რომ ჩვენს ქვეყანაში არ არსებობს კვლევა თუ რა პროფესიაა მოთხოვნადი ბაზარზე. ზოგადად არ ვიცით, არავინ არ იცის ქვეყანაში, ანუ ზოგადად ესე ერთმანეთში საუბრის დონეზე, რომ მაგალითად აი იურიდიული კარგია და ვაბარებთ იურიდიულზე, ყველანი კარგია ეკონომიური, ვაბარებთ ყველანი ეკონომიურზე, მაგრამ სამშენებლო, ტექნიკური რაღაცა
ფაკულტეტები და ასე შემდეგ. ესეთი კვლევა არ არსებობს. ჩვენ პროგრამაშიც გვიწერია, რა თქმა უნდა, ჩვენი პროგრამა თუ არ აქვს წაკითხული, შემდეგ რო გეწოთ აუცილებლად მოვიდან, მართლა სერიოზულად ნამუშევარია პროგრამაზე და მე ვთვლი რომ საუკეთესო პროგრამაა, რომელიც კი საქართველოს ისტორიაში რომელიმე საპარლამენტო არჩევნებზე არსებობდა და ვინმეს დაუწერია. ჩვენ გვაქვს ასეთი პროექტი შექმნილი და შეიქმნეს გარკვეული ჯგუფი, რომელიც ჩაატარებენ კვლევას თუ რა პროფესია მოთხოვნადი, ამის შედეგად უნდა წახალისდეს ის ფაკულტეტები უნივერსიტეტებში და უმაღლეს სასწავლებლებში, რომელიც არის ქვეყანაში მოთხოვნადი. ესეთი კვლევა ჯერ პირველ რიგში, ანუ ქვენც საქართველოს მოქალაქე ხართ, პრინციპითაც შეირჩა უფასო ფაკულტეტები და სრული დაფინანსება ამას. კი ბატონო, უფასო ფაკულტეტები დასაქმების პრინციპით სამწუხაროდ არ იყო შერჩეული, უფასო ფაკულტეტები იყო ფაკულტეტის არ გაუქმების პრინციპით შერჩეული. ნაკლებად მოთხოვნადი. დიახ, რომელიც იყო ნაკლებად მოთხოვნადი და რომელსაც ჭირდებოდა გარკვეული პოპულარიზაცია, რომ უნივერსიტეტში გაეგზელები და იმ ფაკულტეტს არსებობა და რომელი რა თქმა უნდა არის რიგი ფაკულტეტები, რომელიც სტრატეგიულად მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, თუნდაც ისტორია ცოდნეობა ამის ახალისებას რა თქმა უნდა მიესალმები და ზოგადად საგანმანათლებლო სფეროში ნებისმიერი ფაკულტეტის ახალისებას და ნებისმიერი სფეროს ახალისება მისასალმებელია აქ უბრალოდ შესაძლებელია უფრო ბევრად პრიორიტეტულად დაიყოს. რაც შეეხება ჩვენს იმ პროექტს, რომელმაც უნდა აწარმოოს კვლევები, უკაცრავად ეს არის ერთ-ერთი მთავარი, ვინაიდან საქართველოში არის ბევრი ისეთი პროფესია, რომელზეც როცა ჩნდება მოთხოვნა ბაზარზე, ჩამოყავთ უცხოელი ადამიანები სამუშაოდ. იმიტომ რეალურად არ არსებობს, კი ბატონო, ესაა მთავარი პრობლემა. როდესაც ჩვენ შეგვიძლია მაგალითად ჩავატარებთ კვლევას და ჰიდროლოგიაზე სჭირდება საქართველოს თქვათ 500 ადამიანი, რომელიც უნდა 500 ადამიანი, რომელიც უნდა დაასაქმოს, ხო? ეს ხო ძალიან მარტივია, რომ ის კურს დამთავრებული 500 ადამიანი დასაქმდება შემდეგ და არ მოგვიწევს ჩამოყვანა მაგალითად პოლონეთიდან, რომ მივიღოთ რაღაცა შესაბამისი შრომა და მივიღოთ შესაბამისი შედეგი, რომელსაც მოითხოვს თუნდაც ეს კერძო სექტორი ან თუნდაც საჯარო დაწესებულება, რომელსაც ჭირდება ამ პროფესიის ადამიანები. ანუ ეს ერთ-ერთი მთავარი ასპექტია, რაც კიდე დასაქმებას რაც შეეხება. ეკონომიკა, რაც უკვე ახსენე და ეკონომიკაზე არ ქონდა აღნიშნო, რომ წეგანად შევეხე უკვე სხვა პარტიებს, მაგრამ ჩვენი ეკონომიკური ხედვა არ არის მხოლოდ იმ ფარგლებში, რომელზეც დღეს თავისუფლად შეგვიძლია მივიდეთ ამას გულისხმობ. ჩვენი ეკონომიკური ხედვა მოიცავს სრულად საქართველოს თავის ტერიტორიულად და აღდგენილ ტერიტორიულ მთლიანობით, როცა აღსდგება, ასე რომ ვთქვა, მოიცავს მთლიანობით. რითი განსხვავდება სხვა პარტიების? რითი განსხვავდება? ანუ ეკონომიკური ხედვა ზოგს გარი, ნუ ეს პენსიების, ეს ცხოვრდაპირებების, სამასკავების გაზდა, პენსიების გაზდა და ასე შემდეგ. ხელფასი 500 ლარი იქნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ცოტა პოპულისტური განცხადებებია. ზოგი 2000 ლარიან პენსიას პირდება უკვე ამორჩეულს და ამორჩეული უკვე კარგად ხვდება, ვინ არის, ვინ იტყვება ამ სფეროში და ვინ არა. პენსიის ამოდენობით გაზრდა, რომ შეუძლებელია დღევანდელი საქართველოს ბიუჯეტით, ამაზე ყველა თანხმდებით. რაც შეეხება დანარჩენი პარტიების განდითი განსხვავდებით, ჩვენ ნებისმიერ ჩვენ პროგრამაში რომ ჩაიხედოთ, ნახავთ, რომ ყველანაირი გეგმა, რასაც ვფიქრობთ, რომ განახორციელოთ ქვეყანაში, არ მოიაზრება მხოლოდ იმ ტერიტორიებზე, რომელიც კონტროლდებადია საქართველოს მიერ. მთელი ჩვენი პროგრამა და მთელი ჩვენი რეფორმები მოიაზრება სრულიად საქართველოს მასშტაბით. იქნება ეს აფხაზეთი და სამაჩაბლოს ტერიტორიები. ეს სხვა არც ერთ პარტიას არ აკათვლილი და ჩემი აზრით ერთ-ერთი დიდი მინუსი ყველა სხვა პარტიის არის ეს. ზოგადად არ მუშაობენ ამ საკითხზე და როდესაც გადავშლით პროგრამას და ვხედავთ იქ რომ არის ეგ, ბატონო, სოციალური პრობლემები ბევრია, რა თქმა უნდა, განათლება პრობლემა, რა თქმა უნდა, ჯანდაცვაში ბევრი რამე გაკეთდა, მაგრამ ბევრი პრობლემა დარჩა და მხოლოდ ამ თემებზე და ამ პოპულისტური განცხადებებით მივდივართ. ამიცას რო შედეგს ვერ მივიღებ და იმ შედეგს ვერ მივიღებ, რაც ჩვენ ახალგაზრდებს ძალიან გჭირდება და გვინდა რა. ახალგაზრდულ თემებს ვსაუბრობთ ფეხა, თქვი უკვე პარტიის ხედვები განათლებასთან დასაქმებასთან დაკავშირებით და ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემა ასევე ეს არის ნარკოპოლიტიკის არარსებობა ჩვენს ქვეყანაში რეალურად. ქვეყანაში არ გვაქვს ნარკოპოლიტიკა, რომელიც მოაწესრიგებს იმ მდგომარეობას, რაც არის ამ მიმართულებით. ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის საფრთხეო ნარკომანიის მომხმარებელი. გვაქვს რაღაც სახის რეგულაციები, მაგრამ მიუხედავად ამისა, ფსიქოტროპულ აბებზე წვდომა მაინც აქვთ ახალგაზრდებს. იქ სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, მძიმე ფსიქოლოგიური ფონი და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი უწყობს ხელს იმას, რომ ახალგაზრდები აქტიურად არიან სხვადასხვა ნარკოტიკული
ნიუტერებების მოხმარების ქვეშ. მე მაინტერესებს თქვენი პოზიცია ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რეალურად ესეც პრობლემატური თემაა, რომელიც ძალიან ბევრ ახალგაზრდას აწუხებს. Პირველ რიგში ჩვენი დღევანდელი ჩვენ ქვეყანაში არსებული ნარკოპოლიტიკა როგორია კრიტიკას ვერ გაუძლებს, ამაზე შევთანხმდებით. აი რაღაც ჩარჩენილი ვართ, ისე მგონია მე-15 საუკუნეში და ვიბრძვით იმისთვის, რომ ვიღაცა ჩვენ არ ვიბრძვით პირად ვარ, დღევანდელი ნარკოპოლიტიკა ასეთია. პირველ რიგში, რაც ასევე ჩვენს პროგრამაში მე ზოგადად რასაც აქ ვიძახი, ეს არის თანხვედრაში ჩვენი პარტიის იდეებთან და ეს არის შემოშალებული პროგრამაში და ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ჩვენ ყველა ამ რაც პროგრამაში გაწერი, ყველა ამ პროექტს განვახორციელებთ. რაც შეეხება ნარკოპოლიტიკას, ნარკოპოლიტიკა ცოტა კომპლექსური საკითხია და ბევრი და დიდი დაფიქრება ჭირდება, სანამ რამე ქმედით დაბიც გადადგოთ. პირველ რიგში ნარკოტიკის დეკრიმინალიზაცია არის აუცილებელი ქვეყანაში. ის დროებითი თავშეკავება, როდესაც ადამიანი ხვდება საშებახსრების დაწესებულებაში, არ იძლევა სასურველ შედეგს. შეიძლება მით უმეტეს ჩვენ ქვეყნის პირობებში, როდესაც სასჯელი 7-დან 14 წლამდე უკვე ნარკოტიკის მოხმარებაზე, როდესაც უკვე რა თქმა უნდა 7-დან 14 წლამდე წარმოგიდგენიათ ადამიანი, რომელიც არის წამალდამოკიდებული, რომელსაც თავისი გაჭირვება აქვს, რო არის წამალდამოკიდებული, ჯანმრთელობის პრობლემებს რო თავი დავანებოთ, ოჯახში ხა მე მგონი არავისთვის არა უცნობი და ამ ადამიანს სასამართლოს უფლება აქვს ეს ადამიანი ჩაკეტოს ციხეში 10 წლის განმავლობაში. ეს სიტყვაზე რა ვთქვი? წარმოგიდგენთ რა მხელა სტრესია, რა მხელა მორალური ზიანია და რატომ უნდა ველოდოთ ჩვენ ამ ნარკოპოლიტიკით რაღაცა შედეგის მიღწევას? ეს ნარკოპოლიტიკა დიდი ხანია ჩვენ ქვეყანაში არსებობს და შედეგის მომტანი რო არა, ამაზე მე მგონი ყველა უკვე დავიჯერეთ და ყველანი შევთანხმდებით, ვინაიდან თუნდაც საჯარახლებაში მყოფი პირები როდესაც მიდიან ეგრედ წოდებულ ლონკაში, როგორი თქმის ზუსტად არ ვიცი ტერმინი ესეთი მახსოვს რატომღაც, მიდიან პროგრამა არსებობს იქ, რომ სადაც უნდა მიიღონ ესე ეგრედ წოდებული მეტადონი, კიბერ მეტადონი, სუბოქსინი და ასე შემდეგ, რაღაც არსებობს გარკვეული სახის პროგრამები. ამითიც ვერ მივახწევ ჩვენ შედეგს. ეს არაა სარეაბილიტაციო პროგრამა. ეს არის უბრალოდ რომ ის ფიზიკური ტკივილი, რომელსაც ის განიცდის იმის გამო, რომ ვერ იღებს ნარკოტიკს, მოუხსნას. როგორ შეიძლება მაშინ შედეგის მიღწევა? რა თქმა უნდა, შედეგის მიღწევა შესაძლებელია. პირველ რიგში აუცილებელია ნარკოტიკის დეკრიმინალიზაცია. რა თქმა უნდა, სახელმწიფო უნდა იბრძოლოს იმაზე, რომ ქვეყანაში არ შემოდიოდეს ნარკოტიკი. რა თქმა უნდა, სახელმწიფო უნდა იბრძოლოს იმ ადამიანებს, ვინც იქნებიან გამსაღებლები ნარკოტიკის, მაგრამ სახელმწიფომ არ უნდა იბრძოლოს და არ უნდა დასაჯოს ის ადამიანები, ვინც არიან მომხმარებლები და ვისაც თავისი გაჭირვება ყოფნით ისედაც. ამისთვის აუცილებელია, რაც აღნიშნეთ, დეკრიმინალიზაცია უპირველეს ყოვლისა და შემდეგ ცალკეული სარეაბილიტაციო დაწესებულებების გახსნა. რომელსაც სახელმწიფომ წესით რამოდენიმე დაწესებულების გახსნა თავის თავზეც უნდა იყოს, რომ ის იყოს ინოვატორი ქვეყანაში ამ დაწესებულებების და შემდეგ უნდა წაახალისოს ცალკე როდესაც კერძო სექტორი, რომ შემოვიდეს და გახსნას მსგავსი დაწესებულებები და დამერწმუნდეთ, ბევრად უფრო შედეგიანი ამ დაწესებულებებში მკურნალობა, ვიდრე ეს ეგრეთ წოდებულ პროგრამებში მისვლა და სხვა სახის ნარკოტიკები თავის გაფრულება და აქვე ის უნდა აღნიშნოთ ეს პროგრამები მეტადონის სუბოქსინი და ისინი რომ მიდიან ადამიანები და იღებენ ამ ნარკოტიკს. თქვენ რა გონით, რამდენ ხნიანია ეს პროგრამა? იხდიან თანხას, ერთი წლის თანხას იხდიან წინასწარ და შემდეგ ეს არ სრულდება. არ სრულდება. არ მოკლევადიანი კი არა, არ სრულდება ეს პროგრამა. ანუ მთელი ცხოვრების განმავლობაში ადამიანს შეუძლია მივიდეს ოფიციალურად ფული იხადოს ამ დაწესებულებაში და მიიღოს ნარკოტიკი ისე. ანუ ეს როგორი დიფერენცია? სახელმწიფო აძლევს საშუალებას, რომ მოიხმაროს ნარკოტიკი იმ შემთხვევაში, თუ ფულს გადაიხდის და იმ შემთხვევაში, თუ ის შეიძენს საკუთარ ნარკოტიკს, სახელმწიფო მას კეტავს 7-დან 14 წლამდე ციხეში. ამას ძალიან დიდი რეგულაცია ჭირდება, რა თქმა უნდა, სააფთიაქო ნარკომანიაც ერთ-ერთი დიდი პრობლემაა და ამის რეგულაციებიც ნათლად მიდევს ჩვენ პროგრამაში და ამას ნათლად დავანახებ ჩვენ ამოჩვენებს, როდესაც მოვალთ ხელისუფლებაში, როდესაც შევალთ პარლამენტში, ხელისუფლებაში მოსვლით და პარლამენტში შესვლით ჩვენ ვიქნებით უამრავი კანონის ინიციატორი, მე მასში დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი კანონპროექტი ვარ და აქ თქვენი ერთ-ერთი სარგებლო და მოუწოდებ ამორჩევას, რომ მიხვალთ მეგობრებო ბიულეტინთან, კარგად დაფიქრდით რა გჭირდება მომავლისთვის, ვინ გვინდა ავირჩიოთ მომავალში და
ჩემი დიდი თხოვნა იქნება შემოხაზოთ ნომერი 3 და რაც მთავარია არ დარჩეთ სახლებში. მოგრძანდით არჩევნებზე და აფიქსირეთ თქვენი ხმა თუ არავინ არ მოგწონთ. გადახაზეთ ყველა ამ მრჩეველი და ყველა საარჩევნო ბლოკი და ყველა პარტია უბრალოდ არ დარჩეთ სახლებში. შემდეგ უკვე პასუხის მოთხოვნა იმაზე მე რა გააკეთა ქვეყანამ ჩვენთვის. მაშინ ნუ არ მოთხოვთ სხვა პასუხს. თქვენ თუ თქვენ მოქალაქეობრივ მოვალეობას არ შეასრულებთ და არჩევნებზე არ მოხვალთ. დიდი მადლობა ბექა საინტერესო საუბრისთვის. მე წარმატებას გისურვებ და არ მიხარია ის, რომ ახალი სახეები მოდიან დიდ პოლიტიკაში და რეალურად ახალგაზრდობა არის ის ძალა, რომელმაც უნდა შექმნას ქვეყნის უკეთესი მომავალი. მე რეკლამის შემდეგ უკვე ნიკა პეტრიაშვილთან ერთად დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით რეკლამის შემდეგ. შეგახსენებთ, რომ მომავალი ტვის ეთერშია ტოკ-შოუ თავისუფლების მოედანი ნანა ინჯგიასთან ერთად. ჩვენ უკვე ვესაუბრეთ ბექა პეტრიაშვილს, რომელიც გახლავთ დეპუტატობის კანდიდატი დიდუბის საარჩევნო ოლქში. მან გაგვაცნო პარტიის ხედვები, რას პირდება უშუალოდ დიდუბის მოსახლეობას და ჩემი აზრით კიდევ ერთხელ ვიტყვი აუცილებლად, რომ ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკაში გამოჩნდნენ ახალი სახეები, ახალგაზრდები, რომლებიც რეალურად შექმნიან ჩვენი ქვეყნის მომავალს. ახლა კი შემოგვიერთ და ნიკა პეტრიაშვილი, რომელიც ასევე გახლავთ გაერთიანებული დემოკრატების წარმომადგენელი და აქტიურად არის ჩართული ამ ყველაფერში. მოგესალმებით ნიკა, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ღებულობთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ბექასთან ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე, ძალიან ბევრი საინტერესო ხედვებიც გავიგეთ მისი მხრიდან. ახლა კი უშუალოდ მაინტერესებს პარტიის ძირითადი აქცენტები, რა აქცენტებს აკეთებთ ძირითადად, რა არის თქვენი პარტიისთვის პრიორიტეტული და მნიშვნელოვანი ამ არჩევნებზე. მოგესალმებით ნანა, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ დაგვითმეთ თქვენი სტუდია და მოგვეცით საშუალება, რომ გავაცნოთ ჩვენი პარტიის ხედვები და ჩვენი პრიორიტეტები მოსახლეობას. რაც შეეხება კონკრეტულად ჩვენს ხედვებს, ჩვენს იდეებს, ჩვენს ნოვაციებს, თუ რას თავაზობთ, ახ რა სიახლეებს თავაზობთ ჩვენს ამორჩევებს, ამაზე ზოგადად უფრო შემდეგ უკვე კონკრეტულად ჩავშლით თითოეულ თეზის. ანუ ძირითადად თვითონ ჩვენი პარტიის პროგრამის შედგენის მთავარი პრინციპი გახლდათ ის, ანუ მუშაობის პროცესში, რომ კონკრეტულად არა თეორიულად და არა რომელიმე იდეებიდან გამომდინარე, არამედ კონკრეტულად და პრაქტიკულად რა წუხებდა ჩვენ სამომრჩევლოს, რა გამოწვევების და რა პრობლემების წინაშე იდგა ჩვენი ქვეყანა. ამიტომ ჩვენს პროგრამაში შესული თითოეული თეზისი და თითოეული მოწოდება კონკრეტულად თითოეულ ჩვენთან ყოველ ჩვენთან განსახება. დავიწყებ, რა ვიცი. ნიკა, შეგაწყვეტინებ შენ ახსენე ის, რომ პრაქტიკულად მიუდექით ამ ყველაფერს და განიხილეთ უშუალოდ რა გვაწუხებს თითოეულ ჩვენგანს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ასე არჩევს პარტია და ამ ნიშნით ცდილობს რაღაც პრიორიტეტების გამოყოფას. მე მაინტერესებს პირველი, რასაც ყურადღებას მიაქცევს თქვენი პარტია ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში, რა იქნება? რა თქმა უნდა, დღესდღეობით ყველაზე აქტუალური საკითხი არის ეკონომიკური მდგომარეობა ჩვენ ქვეყანაში და ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობა და ასევე საგარეო პოლიტიკური კურსი, რომელიც ანუ ყოველდღიური დისკუსიის საგანი არის და ჩვენი სლოგანიც ეს არის, ანუ ერთიანი საქართველო და ძლიერი ეკონომიკა. ანუ მთავარი პრიორიტეტი ჩვენთვის იქნება ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა და მოსახლეობის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება, რათა ადამიანებმა გარდა იმისა, რომ ვიფიქრონ ყოველდღიურმა საზრუნავზე თუ რა სჭირდებათ მათ ოჯახში და იცხოვრონ ღირსეულად, გარდა ამისა კონდარჩეთ იმის დრო იმაზე ფიქრისა, რომ როგორ წავწიოთ ჩვენი ქვეყანა წინ, როგორ განვავითაროთ, როგორ დავიბრუნოთ ის დაკარგული ტერიტორიები, რა შეგვიძლია შევთავაზოთ ჩვენ აფხაზ და ოს თანამემამულეებს და ასე შემდეგ და უკვე დავიმკვიდროთ და კი არ დავიმკვიდროთ, უფრო დავიბრუნოთ ის ჩვენი რეალური ადგილი საგარეო პოლიტიკაში და საერთაშორისო სივრცეში, რაც საქართველოს ოდით განვეეჭირა. დღესდღეობით მე ვიტყვი, რომ საქართველოს დაკარგული აქვს ის გეოპოლიტიკური და თუნდაც საერთაშორისო ადგილი, რომელსაც საუკუნეების განმავლობაში ინარჩუნებდა ჩვენი ქვეყანა. სამწუხაროდ დაკარგული აქვს და ძალიან მნიშვნელოვანი ამ ყველაფრის აღდგენა და საკმაოდ რთული. თქვენი პარტია სხვა პარტიებისგან განსხვავდება იმით, რომ თქვენ
ჩვენ ნამჩეველს თავაზობთ ბლოკო სტატუს. Და აი მას შემდეგ რაც საზოგადოებამ გაიცნო თუ რას გულისხმობდა ეს ბლოკო სტატუსი, სხვადასხვა ასეთა სხვადასხვაობა გამოიწვია რეალურად ამ ყველაფერმა, იმიტომ რომ საზოგადოების გარკვეული ნაწილი ამ ყველაფერს უყურებს სკეპტიკურად და არ ჯერა იმისი, რომ ეს ყველაფერი შეიძლება იყოს რეალური. მოდი არგუმენტები ვუთხრათ მაყურებელს, თქვენს ამომრჩევლს, რატომ უნდა შეეროდეს უბლოკო სტატუსის და რატომ შეიძლება იყოს ეს ყველაფერი რეალური. საქართველოში როგორც მრავალ სხვა თემაზე ამ თემასთან დაკავშირებითაც ინფორმაციის ნაკლებობა არის. ჩვენი პარტიის ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის რომ სწორად მივიტანოთ ჩვენი ეს იდეა ამორჩევლებამდე და რათა მათ გაიგონ ეს ყველაფერი თუ რას გულისხმობს ბლოკო სტატუსი. მრავალი პოლიტიკური ძალისაგან, მათ შორის სახელისუფლებო იქნება ეს ოპოზიციური ძალებისაგან, მოხდა ბლოკო სტატუსის სხვანაირი ინტერპრეტირება, რათა მოსახლეობა შეეყვანათ შეცდომაში. შეიძლება თვითონაც შეცდომაში არიან შესრულები და არიციან რას გულისხმობს თქვენ ბლოკო სტატუსი, მაგრამ ეს მათი დანაშაული არის, რადგან პოლიტიკოსი აუცილებლად უნდა ეყვეოდეს მსგავს საკითხებში და ეს ისწავლება ნებისმიერი პოლიტოლოგიის პირველ კურსზე ნებისმიერ მას სტუდენტმა იცის უკვე თუ რას მოიცავს თავისი ბიაში ბლოკო სტატუსი. ნიკა, ახსენე ეს შეგაწყვეტინებ. ახსენე ის რომ რაღაც ოპოზიციის გარკვეულმა ნაწილმა ეს ყველაფერი არასწორად მიიტანა, არასწორი ინტერპრეტაცია მოხდა. ეს იყო თუ არა შეგნებულად? რიგ შემთხვევებში ეს იყო შეგნებულად და მე მაინც არ გამოურიცხავ, მაგრამ ამას ვიძახი არ გამოურიცხავ, მაგრამ ეს მათივე დანაშაულია, პოლიტიკოსი უნდა ერკვეოდე რას ნიშნავს ბლოკო სტატუსი, რა განსხვავება მასსა და ნეიტრალიტეტს შორის და ასე შემდეგ, მაგრამ რიგ შემთხვევებში ეს მოხდა შეგნებულად, რიგ შემთხვევებში ეს მოხდა გაუაზრებლად. მე ხა აუხსნი კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს თუ რას ნიშნავს, რატომ შევეცდები რომ მათი სკეპტიციზმი გავაქარწყლო. უბლოკო სტატუსის ძალიან კარგი მაგალითები არის, თუ როგორ მიაღწიეს ქვეყნებმა ამ სტატუსის მიღების შემდეგ წარმატებას, შეგვიძლია მოვიყვანოთ იგივე ფინეთის მაგალითი, რომელმაც თავისი განვითარების პიკს სწორედ მას შემდეგ მიაღწია. ანუ ამ შემთხვევაში მოდის ხოლმე ხშირად არგუმენტები, რომ ფინეთმა მაინც დაკარგა თავისი ის ტერიტორიები, რაღაც გარკვეული ტერიტორიები ამ ბლოკო სტატუსის გამოცხადების შემთხვევაშიც. მაგრამ ეს არის კიდევ ერთი დეზინფორმაცია. ფინეთმა თავის ბლოკო სტატუსის გამოცხადებამდე დაკარგა ეს ტერიტორიები და დააგვიანა ჩემი აზრით მან ამ სტატუსის მიღება, იმიტომ რომ მას რომ გამოეცხადებინა ბლოკო სტატუსი რამოდენიმე წლით ადრე, ის კონფლიქტი რაც მის ქვეყანაში ტრიალებდა, გაცილებით უფრო დადებითად გადაწყდებოდა ფინელი მოსახლეობისათვის და როგორც ფინეთისთვის სახელმწიფოსათვის. ასევე, რა ვიცი, უბლოკო სტატუსის ბევრი კარგი მაგალითი არსებობს და იდეაში თვითონ უბლოკო სტატუსი ჩვენი ამორჩეულისათვის ყველაზე დადებითი უნდა იყოს. ყველა სხვა პოლიტიკური ძალა მოითხოვს საქართველოში რომელიმე სხვა ქვეყნის ჯარის შემოყვანას, იქნება ეს ნატოს ჯარების და ნატოს ბაზების შემოყვანა, იქნება ეს რუსეთის და ოდეკაბეს დანაყოფების შემოყვანა. ჩვენ ვართ ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რომლებიც ვიზახით, რომ საქართველოს ტერიტორია უნდა დატოვოს ნებისმიერი სხვა ქვეყნის სამხედრო დანაყოფებმა. და ამ შემთხვევაში არ ამგონია ამომრჩევლს დარჩეს რაიმე მიზეზი იმის ფიქრისა, რომ ჩვენი მთავარი პრიორიტეტი ნამდვილად ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა და ქვეყნის ინტერესები არის. ნიკა, ძალიან საინტერესო ჟღერს თქვენი პოზიცია. ახსენე ის, რომ სხვა პარტიები ამბობენ სხვა ქვეყნის ჯარების შემოყვანას, თქვენ კი მოსახლეობას პირდებით ჯარის გაყვანას ჩვენი ქვეყნიდან. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი საინტერესოა, მაგრამ არსებობს კიდე ასეთი მოსაზრება, რომ საქართველო უბლოკო სტატუსის მისაღებად არ არის მზად. მოდით მაყურებელს აუხსნათ, როგორ რა კრიტერიუმებია საჭირო იმისთვის, რომ გამოაცხადოთ ეს უბლოკო სტატუსი და რეალურად ჩვენი ქვეყნიდან გავიდეს სხვა ქვეყნის ჯარი. უბლოკო სტატუსისთვის ჩვენი ქვეყანა რეალურად მზად არის. რეალურად მზად შეიძლება ყოფილიყო კიდე რამოდენიმე წლის წინ. მე გავუსვავ ხაზს ერთ ფაქტორს. საქართველო გახლავთ ერთ-ერთი თუ ერთადერთი თუ არა ერთ-ერთი მაინც იმ ქვეყნებს შორის, რომელიც აკავშირებს აზიისა და ევროპის სახელმწიფოებს, ასევე ჩრდილოეთისა და სამხრეთის სახელმწიფოებს, სამხრეთში მოუყვანი არაბულ ქვეყნებს. ყველა ამ ქვეყანასთან საქართველოს აქვს მეტნაკლებად დადებითი ურთიერთობა და საქართველოს აქვს ყველა მათგანთან დიპლომატიური ურთიერთობა. როგორც დასავლეთ ჭირდება აღმოსავლეთი, ასევე ანალოგიურად აღმოსავლეთ ჭირდება დასავლეთი და ასევე სამხრეთს აღმოსავლეთი და დასავლეთი. ანუ საქართველოს აქვს ყველა წინაპირობა
იმისა, რომ ამ სახელმწიფოებს შორის ჰქონდეს ის დიპლომატიური რაღაცა ცენტრის ფუნქცია და ადგილი, რომელიც ჩვენ წინა ისტორიაში და საუკუნეების წინ ეს ადგილი ჩვენ გვეჭირა. ამ შემთხვევაში უბლოკო სტატუსთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ უბლოკო სტატუსის გამოცხადებისთანავე ჩვენ კონსტიტუციაში ვიძახით, რომ უნდა ჩაიწეროს მუხლი, რომ საქართველოს ტერიტორიაზე ხასუსო მთლიან ტერიტორიაზე აფხაზეთსა და სამაჩაბლოს ჩათვლით. არ უნდა იდგეს არც ერთი უცხო სახელმწიფოს სამხედრო დანაყოფები. ასევე საქართველო არ უნდა გაწევრიანდეს არც ერთ სამხედრო ორგანიზაციაში. ეს იქნება ერთგვარი გარანტი და ერთგვარი წინაპირობა ნებისმიერი ჩვენი მეზობელი ქვეყნისათვის, რომ საქართველო არ იქნება არ წარმოადგენს საფრთხეს არც ერთი მათგანისათვის. ანუ ეს არანაირად არ შეუშლის ხელს იგივე ევროპის კენსტრაფოს, იგივე განვითარებას, ან რომელიმე თანამეგობრობაში გაწევრიანებას. მე ოღონდ ხასუსავს, არ იქნება სამხედროთა სამხედრო ალიანსი. ნებისმიერ ეს იქნება ეკონომიკური გაერთიანებები, თუნდაც ევროკავშირისკენ სწრაფო და მასთან თანამშრომლობა. ანუ ყველაფერს ეს რეალურად არ გამოიწვევს. არანაირად არ გამოიწვევს. აი სამხედრო ეს უბლოკო სტატუსი გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ სამხედრო ორგანიზაციებში არ გაწევრიანებას. და სწორედ აქ არის მთავარი ის აზრი, რომელსაც ჩვენი ოპონენტები ასე აქტიურად აჟიტირებენ, ცდილობენ, რომ უბლოკო სტატუსი გააიგიონ ევროპასთან ურთიერთობის შეწყვეტასთან. არანაირად ხშირად ისმის მსგავსი მოსაზრებები. ნიკა, ჩვენ უკვე ვრცლად ვისაუბროთ უბლოკო სტატუსზე და მე იმედი მაქვს, რომ სწორი ინფორმაცია მივაწოდეთ მაყურებელს და სწორად გაიგებენ ამ ყველაფერს. ასევე შენ ახსენე ის, რომ პრაქტიკულად მიუდექით და გამოყავი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება. რეალურად ქვეყანაში ძალიან ძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა გვაქვს. ეს ყველაფერი აისახება იმაზე, რომ ყავს სტატუს შეჩერებული სტუდენტები, რომელთა რიცხვი 40000-ზე მეტია, რომ არიან ადამიანები, რომელსაც უნდა სწავლის გაგრძელება, უნდა დასაქმება, მაგრამ ეს ყველაფერი შეუძლებელია და არ არის შესაბამისი პირობები შექმნილი. თქვენი პარტია როგორ აპირებს ამ ყველაფრის გაუმჯობესებას და რა კონკრეტული ხედვები გაქვთ ამასთან მიმართებაში? აუცილებლად მოგახსენებთ. მე ვეცდები მაქსიმალურად მოკლედ ყველა, იმიტომ რომ პროგრამაში გაწერილი არის ძალიან ბევრი პრობლემა, რაც შეეხება სტატუს შეჩერებულ სტუდენტებს. სტატუს შეჩერებულ სტუდენტებთან გვაქვს ჩვენ ესეთი მსგავსი ასეთი მიდგომა. აუცილებლად უნდა დაინიშნოს გარკვეული სახის გამოცდები, რომელშიც რაღაცა განწინასწარ განსაზღვრული ბარიერის გადალახვის შემთხვევაში სტატუს შეჩერებულ სტუდენტებს მიეცემათ საშუალება გააგრძელონ სწავლა უმაღლეს სასწავლებლებში. ანუ რეალურად ამ ადამიანებმა თავიდან უნდა გაიარონ გამოცდები თავი, ანუ უნდა შეიქმნას რაღაცა გამოცდები სისტემა, რომელზეც დაждებიან პროფესიონალები. ეს არ არის ჩემი კომპეტენცია, მე შეიძლება ვერ შევადგინო იმ გამოცდის ზუსტი ნუსხა რა და როგორ უნდა ჩააბარო, მაგრამ არიან ამ საქმის სპეციალისტები ჩვენს პარტიაშიც, რომლებიც გაწერენ ამ გამოცდის სახეს და ტიპს და ამ გამოცდაზე მიღებული შეფასებიდან გამომდინარე სტუდენტებს მიეცემათ საშუალება, რომ გააგრძელონ სწავლა უმაღლეს სასწავლებლებში. ასევე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენს ახალგაზრდულ პოლიტიკასთან მიდგომაში გვაქვს ერთი ასეთი გარღვევა. ფიქრობთ და პროგრამაშიც გვიწერია, რომ აუცილებელია სახელმწიფომ მეტი როლი ითამაშოს ქვეყნის ახალგაზრდების განათლებაში, მეტი ფული ჩაიდოს და მეტი ინვესტიცია. და პროგრამაშიც წერია, რომ ხელი უნდა შეუწყოს. აი კონკრეტულად ერთ ინიციატივაზე ვიტყვი. შეიქმნება ფონდი, რომელიც დააფინანსებს ყველა იმ სტუდენტს, რომელიც განათლებას მიიღებს საზღვარგარეთ და იმ შემთხვევაში თუ იგი დაბრუნდება საქართველოში და საქართველოში გააგრძელებს მუშაობას, დაიწყებს მუშაობას და იმ მიღებულ ცოდნას მოახმარს ჩვენს ქვეყანას. ამ შემთხვევაში მთლიან იმ კრედიტს, რომელიც დაიხარჯება მის სწავლაზე, ამას გადაიხდის სახელმწიფო კონკრეტულად ამ ფონდიდან. ასევე მინდა ხაზი გაუსვა კიდევ ერთ ინოვაციურ გეგმას, რომელიც ჩვენ 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებშიც ვხედავთ. ეს არის პროექტი ქართული კერა, რომელიც ხელშეუწყობს ქვეყანაში დემოგრაფიული პრობლემების მოგვარებას, ახალგაზრდა ოჯახების შექმნას, შეიქმნება ბინადმესაკუთრეობის, ბინადმშენებლობის ერთგვარი ფორმა, რომელშიც სახელმწიფო გაითამაშებს ერთ-ერთ მთავარ როლს, და სადაც ახალშექმნილი ოჯახები, ახალშექმნილი ახალგაზრდა ოჯახები თავის საკუთარ საცხოვრებელ ფართს მიიღებენ მაქსიმალურად დაბალ ფასად. და ეს მათ ამ თანხის გადახდის საშუალება იქნება წლების განმავლობაში. ეს იქნება ერთგვარი შიდა განვადება სახელმწიფოში. და რაც რა თქმა უნდა დემოგრაფიული გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მიერ მოწოდებული ინფორმაციით საქართველოს შედის მომოკვდავ ერებში. ეთნიკურად ქართველი მოსახლეობა ქვეყანაში ნელ-ნელა ქრება და ძალიან სავალალო შედეგია. საქართველოს მდგომარეობა გვაქვს ნამდვილად და საინტერესოა ეს ხედვა. ნიკა, ბოლოს მინდა კითხო, რატომ უნდა აგირჩიოთ თქვენ?
ჩვენ უნდა აგვირჩიოს, ჩვენ მამრჩეულმა თუნდაც იმისთვის განო რომ ჩვენ ვართ ერთადერთი პარტია, რომელსაც აქვს ის რეალური ხედვები და რეალური მოგვარების გზები საქართველოსში არსებული მდგომარეობის და შენ რეალურად შეგვიძლია გამოვიყვანოთ ქვეყანა ამ უსრულოდან. ჩვენ ვართ ერთადერთი ძალა, რომელიც არასდროს არავისთან გარიგებაში არ შევსულვართ და ჩვენ ვართ ერთადერთი ძალა, რომელიც ყოველთვის ჩვენ სიტყვას ვასრულებთ. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ჩვენი თავი დაპირება იქნება, რომ ჩვენ ყოველთვის ვიზრუნებთ ჩვენ სამომრჩეულოზე. არ იქნება ყურადღების ნაკლებობა ჩვენი მხრიდან ჩვენი ამომრჩეულის მიმართ. ძალიან დიდი მადლობა ნიკა იმისთვის რომ იყავი ჩემი გადაცემის სტუმარი. მე კი ბოლოს აუცილებლად უნდა აღვნიშნო ის ფაქტი რომ ჩემი გადაცემის მთავარი მიზანი სწორედ მომავალი ლიდერების, პოლიტიკური ლიდერების წინაპლანზე წამოწევა და ძალიან მიხარია ის რომ უკვე აქტიურად ჩანან მომავალი ახალგაზრდები პოლიტიკაში სხვადასხვა მიმართულებით. ძალიან მიხარია ის რომ პარტიებში ყავთ დეპუტატობის მაჟორიტარობის კანდიდატები და დღითიდღე წმუნდები იმაში რომ რაც ვერ შეძლო წინათაობა, იმას აუცილებლად შეძლებს ჩვენი თაობა. მე მომავალში ხოდრამდე დაგემშვიდობებით ნახვამდის.